ვარძელებთ სალექციო კურს რელიგიის სოციოლოგიაში. Მოდით კიდევ ერთხელ შევაჯამოთ ის, რაც ჩვენ თქვით წინა ლექციებში, კერძოდ რელიგიის კრიტიკასთან დაკავშირებით. Ახლა გეტყვით, რომ გამეორება რაღაც აზრით მიყვარს კიდევაც, თუ ეს ძალიან მოსაწყენი არ იქნება. Უბრალოდ ახლა შევაჯამებ იმას, რაც ზევით ზემოთ შევეხეთ. Маш религиის კრიტიკა ზევსაუბრობდით და აქ მარქსი, ასევე ნიჩე, ფროიდიც რელიგიის სოციოლოგიურ და სოციალურ-ფსიქოლოგიურ ახსნებს გვაძლევდნენ. ამგვარი მიდგომა რელიგიისადმი ზოგადად დამახასიათებელია ძირითადად მაინც გერმანული ტრადიციისათვის. Ნიჩე მიუთითებდა რელიგიისა და ძალაუფლების კავშირზე და ასევე ამ კავშირის დასაბუთებას ფსიქოლოგიურ საფუძველს უძებნიდა. რელიგიური წარმოდგენები ნიჩეს თანახმად მათი მატარებლების ინტერესების გზის გაკვლევის საშუალებას წარმოადგენს. მისთვის ქრისტიანობა არის სუსტების შურისძიების იარაღი ძლიერების წინააღმდეგ. Და რელიგიის გერმანელი კრიტიკოსების ეს მოსაზრება, ანუ კავშირი რელიგიასა და სოციალურ ჯგუფებს შორის შემდგომში თავის გამოხატულებას უკვე სხვა თვალსაზრისით, თავის დასაბუთებას პოვებს გერმანელი სოციოლოგის მაქს ვებერის კონცეფციაში. Და ეს მიდგომა ასევე სოციალურ ჯგუფებს შორისა და რელიგიას შორის კავშირი ცხადია გვაქვს კარ მარქსთანაც. Შეგახსენებთ აქ უბრალოდ, რომ მარქსისთვის რელიგია ყოველთვის არის გაბატონებული სოციალური ურთიერთობების და უპირველეს ყოვლისა ეკონომიკური ურთიერთობების გამოხატულება, მისი ერთგვარი პროდუქტი, ანუ ზედნაშენი, ანუ ზედნაშენს განეკუთვნება და წარმოადგენს ბაზისის, ანუ ადამიანთა ეკონომიკური ცხოვრების, ეკონომიკური ურთიერთობების ერთგვარ ასახვას. Ამ დაგვარი ასახვა არის რელიგიასთან ერთად მარქსის თანახმად კულტურის სხვა ფენომენები, მათ შორის ხელოვნება, ფილოსოფია. ბაზისი კი მარქსის თანახმად წარმოადგენს საზოგადოების ეკონომიკურ სტრუქტურას და მისთვის დამახასიათებელია ამა თუ იმ საზოგადოების გაბატონებული წარმოების წესი. Მაგალითად, აგრალური იქნება საზოგადოება, მაშინ ჩვენ გვექნება მონათობელობა და ფეოდალიზმი, ინდუსტრიალიზმის პირობებში ჩვენ გვაქვს კაპიტალიზმი და ასე შემდეგ. Და მასთან დაკავშირებული წარმოების ურთიერთობები, როგორიც არის მაგალითად ურთიერთობები შრომასა და კაპიტალს შორის, დაქირავებულ შრომასა და დამქირავებელს და დაქირავებულებს შორის. Ახლა რაც შეეხება რელიგიის მეცნიერულ კრიტიკას. ეს ფსიქოლოგიური, სოციოლოგიური და ეკონომიკური ახსნები რელიგიის არსებობის ან წარმოშობის გარკვეული აზრით რელიგიის კრიტიკის დასასრულის მანიშნებელია. მარქსი ამას გამოთქვამდა ასეთნაირად, მარქსი ამბობდა, რომ ზეცის კრიტიკა იქცევა მიწის კრიტიკად, რელიგიის კრიტიკა სამართლის კრიტიკა, თეოლოგიის კრიტიკა პოლიტიკის კრიტიკად. Ანუ სწორედ მარქსი ამბობდა, რომ თუ ჩვენ, ესე იგი, რელიგიას გავაკრიტიკებთ და მისი კრიტიკი ჩვენ აუცილებლად მივიღებთ არსებული ურთიერთობების კრიტიკას, საკუთრივ რელიგიის კრიტიკა ასევე ნიშნავს სამართლის კრიტიკას, ანუ სამართლებრივი ურთიერთობების ფორმების კრიტიკას, და თეოლოგიის კრიტიკა კიდევ წარმოადგენს პოლიტიკის კრიტიკას, რომლის წარმოებასაც აქ ადგილი იმ პირობებში, როცა რელიგია საზოგადოებაში არის წამყვანი სოციალური მოვლენა. ეს ყველაფერი მარქსთან ნათქვამი არის ნაშრომში, რომელსაც ჰქვია ჰეგელის სამართლის ფილოსოფიის კრიტიკისათვის. მაგრამ ზოგადად შესაძლებელია რელიგიისადმი მეცნიერული მიდგომის სამი პოზიციის გამოყოფა. პირველი ეს პოზიცია გახლავთ რელიგია როგორც კვლევის საგანი, ეს ნიშნავს, რომ რელიგია ნეიტრალური პოზიციიდან განიხილება, ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრებთ. მეორე ეს არის რელიგიური გამოცდილება, განიხილება ადამიანის გონების თვალსაწიერიდან, რაც ნიშნავს რელიგიასთან კრიტიკულ არგუმენტირებულ კამათს, ანუ მეცნიერების პოზიციიდან კამათს. Და მესამე, განხილვის სიმძიმის ცენტრი რელიგიის საერთო მხარეზე, რელიგიის გამოვლენის ემპირიულ ფორმებზე და რელიგიის საერთო ფუნქციაზეა გადატანილი.
ეს მიდგომები, რომელიც ახლა ჩვენ ჩამოვთვალეთ, ცარიელ ნიადაგზე არ წარმოშობილა. Ანუ მე მხედველობაში მაქვს რომ რელიგიის სოციოლოგია ცარიელ ნიადაგზე არ წარმოშობილა, ჩვენ ვისაუბრეთ რელიგიის კრიტიკაზე. ეს იყო ერთი ნაწილი რელიგიის სოციოლოგიის წარმოშობის წარმომავლობის გასარკვევად, მაგრამ ამავე დროს რელიგიის სოციოლოგიასთან ერთად და შეიძლება ესე იგი მასთან ერთად და შეიძლება ბევრად ადრეც ჩნდება დისციპლინები, რომლებიც რელიგიას სწავლობენ. ასეთია მაგალითად რელიგია ცოდნეობა. პირველად ეს ცნება 1867 წელს გაჩნდა, ეს მაქს მიულერმა გამოიყენა ეს ტერმინი რელიგიონსვისენშაფტ, გერმანულად ასე ჟღერს ეს სახელწოდება მეცნიერების, და მერე სულ მალე ამის შემდეგ, ანუ 1867 წლის შემდეგ ევროპულ უნივერსიტეტებში, მათ შორის გერმანულ უნივერსიტეტებში, ევროპულ უნივერსიტეტებში ჩნდება დარგი რელიგიის ცოდნეობა და სამეცნიერო კათედრებიც კი. მაგალითად 1910 წელს ასეთი კათედრა ბერლინში გაიხსნა რელიგიის ცოდნეობის, 1912 წელს ლაიფციგში გაიხსნა ასეთი კათედრა. საბჭოთა კავშირის დროს არსებობდა ათეიზმის კათედრა, რომელიც ერთად სწორედ რელიგიის კრიტიკით უფრო მაქსიმალური პოზიციიდან იყო დაკავებული, და როცა საბჭოთა კავშირი ასრულებდა თავის არსებობას და მისი დასასრულის შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაჩნდა რელიგიამცოდნეობის კათედრა, რომელიც შემდეგ რელიგიამცოდნეობისა თეოლოგიის კათედრად გადაკეთდა, და ის ადამიანები, რომლებიც ადრე დაუშვათ ამ რელიგიის კრიტიკით იყვნენ დაკავებულები, შემდგომ ესე იგი შეიცვალეს თავიანთი ასე ვთქვათ კვლევის სტრატეგია და ძირითადად მაინც ესე იგი რელიგია ცოდნეებად მოიაზრებდნენ საკუთარ თავს. მე-19 საუკუნის ბოლოს წარმოიშვა ასევე რელიგიის ანთროპოლოგია და რელიგიის ფსიქოლოგია, და დაახლოებით აი სწორედ ამ დროს იწყებს ფუნქციონირებას ისეთი სფერო, რომელსაც ჩვენ რელიგიის სოციოლოგიას უწოდებ და რომელიც ახლა ჩვენ ახლა უკვე ვისაუბრებთ ჩვენი ლექციის ამ შემდგომ ჩვენს ლექციებში. ახლა დაუბრუნდეთ საკითხს რელიგიის სოციოლოგიაში, უკვე საკუთრივ რელიგიის სოციოლოგიურ თემებს დაუბრუნდეთ, და მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო უკვე კლასიკურ სოციოლოგიურ თეორიებს, რომელიც უშუალოდ რელიგიის კვლევით არიან დაკავებულები, და შეგახსენეთ, რომ რელიგია და რელიგიის კავშირი სოციალურ ჯგუფებთან, ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა რელიგიის სოციოლოგიაში. ცნება რელიგიის სოციოლოგიამ პირველად გერმანელმა სოციოლოგმა გეორგ ზიმელმა შემოგთავაზა. მე მის ნაშრომს, ესე იგი გეტყვით მისი ნაშრომის სახელწოდებას, ეს არის რელიგიის სოციოლოგიისათვის ცურ სოციოლოგიი და რელიგიონ, ასე ქვია ნაშრომს, 1898 წელს გამოქვეყნდა თავდაპირველად, და შემდგომ ეს ნაშრომი შევიდა 1901 წელს მის წინში, რომელსაც ჰქვია რელიგია. ანუ ამ მეცნიერების ესე იგი ასე ვთქვათ სახელმდებელი მის გახლავთ გეორგ ზიმელი. ჩვენ ზიმელზეც გვექნება საუბარი ჩვენ სალექციო კურსში. 1904-1905 წლებში ქვეყნდება ვებერის შრომა პროტესტანტული ეთიკა და კაპიტალიზმის სულისკვეთება. ეს ნაშრომი გამოქვეყნდა ჟურნალში სოციალური მეცნიერებებისა და სოციალური პოლიტიკის არქივი. 1910 წელს გერმანიაში ჩამოყალიბდა სოციოლოგიური საზოგადოება და ჩატარდა გერმანელი სოციოლოგების პირველი შეხვედრა, სადაც რელიგიის სოციოლოგიის თემები განიხილეს. ამ შეხვედრაზე მონაწილეობდნენ ისეთი ცნობილი სოციოლოგები, როგორიც არის ფერდინანდ ტიონისი,
მარტინ ბუბერი და მაქს ვებერი. ამით იმის თქმა მინდა, რომ სოციოლოგიის როგორც აკადემიური დისციპლინის ფორმირება იწყება სწორედ რელიგიის სოციოლოგიის საკითხებით. განსაკუთრებული ზეგავლენა მაინც რელიგიის სოციოლოგიაზე მოახდინა გერმანელმა სოციოლოგმა მაქს ვებერმა. Მისი შრომა ქართულ ენაზე არის რჩეული ნაწერები რელიგიის სოციოლოგიაში, ასეთი ამკრებულს არის თარგმნილი. მის თარგმანში მეც მივიღე მონაწილეობა, პროფესორ ნინო ფირცხალავამ თარგმნა ძირითადად ეს ნაშრომი, მე შევწყვიტე ამ თარგმანზე მუშაობა, რადგანაც უკვე საქართველოში არ ვიმყოფებოდი. ეს ნაშრომი არის ქართულ ენაზე, ჩვენ სასემინარო მუშაობაში აუცილებლად გამოგვადგება ეს ნაშრომი. წავიკითხავთ ზოგიერთ თავს ამ ნაშრომიდან, მათ შორის პროტესტანტულ ეთიკას და კაპიტალიზმის სულისკვეთებას. თუმცა ზოგიერთ თქვენთაგან შეიძლება უკვე ეს წიგნი წაკითხული აქვს ჩემთან კურსზე, სადაც მე კითხულობ ამ რელიგიის ჩეულ ნაწილებს რელიგიის სოციოლოგიაში, ვებერის შრომებს, ჩემს თქვენთან ერთად, სტუდენტებთან ერთად, რა ძირითადად დამყარებულია დიდი წიგნების პრაქტიკაზე, წაკითხვის პრაქტიკაზე, სადაც თქვენ ჩემთან ერთად კითხულობთ ტექსტებს და ერთად ვაანალიზებ და ვჯელობთ იმ თემებზე, რომელიც ამ ტექსტებშია განხილული. ახლა უშუალოდ პროტესტანტული ეთიკა და კაპიტალიზმის სულისკვეთება. აი ეს ნაშრომი არის ფაქტობრივად პასუხი იმ კითხვებზე და ერთგვარი თავისებური გაგრძელება კითხვებზე, რომელიც თავის დროზე კანტმა, მარქსმა და ნიცშემ დასვეს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნიცშემ და შემდგომ მარქსმა მიუთითეს რელიგიური იდეების მატერიალური სამყაროს კანონებით და ძალაუფლების მქონე ინტერესთა ჯგუფებით დეტერმინირებულობაზე. მარქსის იდეების ვულგარულ ინტერპრეტაციას, ვულგარული მარქსიზმი, ამ ინტერპრეტაციის შედეგად ჩამოყალიბდა მოსაზრება, რომ აზროვნება მთლიანად დეტერმინირებულია ეკონომიკური ურთიერთობებით. იდეები უბრალოდ ასახავენ ეკონომიკურ სიტუაციას, შესაბამისად გაბატონებული ქრისტიანული რელიგია და გაბატონებული კლასების ინტერესებს ასახავს და წარმოადგენს არსებული პოლიტიკური და სოციალური წყობის ლეგიტიმაციის საშუალებას. ვულგარული მარქსიზმი აქ შემთხვევით არ ვახსენებთ, ეს არის მარქსის თეზისების პირდაპირი გადატანა სინამდვილეზე, თან იმგვარად, რომ ანგარიში არ ეწევა მარქსის ისეთ მსჯელობებს, სადაც მარქსი გარკვეულ ეჭვებს გამოთქვამს. ერთ მაგალითს გეტყვით, თუ ეს ახლა მოგვიხერხდება, ის რომ დავუშვათ, რომ კულტურა არის კლასობრივად, ესე იგი კლასობრივი ინტერესებით გაჯერებული ფენომენი, რომ ის არის გარკვეული ეკონომიკურ ურთიერთობათა პროდუქტი, ბაზისის, ესე იგი ეკონომიკის ეკონომიკური სტრუქტურების მუშაობის პროდუქტი. ცხადია მარქსი ამას ამბობს, მაგრამ გულუბრყვილობა იქნებოდა იმის ფიქრი, რომ დღესაც თუ კი მდიდარი ადამიანები არიან, ან მარქსის დროსაც მდიდარი ადამიანები, შეგნებულად სადმე სხედან და ფიქრობენ, რომ მოდი როგორ გავაბრიყოთ ჩვენ პროლეტარიატი და როგორ მოუფიქროთ მათ გარკვეული ფანტაზმები, ილუზიები, როგორ შევთავაზოთ, როგორ მოვატყუოთ ისინი. ცხადი ესეთი გაგება, ეს იქნებოდა სწორედ ვულგარული გაგება. მარქსი ცხადია ასე არ ფიქრობდა. მარქსი ფიქრობდა, რომ კულტურა შემდგომ კულტურა სოციალიზაციის აგენტებს შეაქვს ყველა სოციალურ ჯგუფში და თუ პროლეტარი და კაპიტალისტი დღეს ერთნაირად ფიქრობს, იმიტომ ფიქრობს, რომ კულტურას ორივეში თანაბრად არის შეღწეული. ანუ მარქსი უფრო გასაგებად რო გითხრათ, ესე იგი იმის თქმა მინდა, რომ თუ ჩვენ ჩავატარეთ მარქსის მეთოდით ერთგვარ სოციოანალიზ, საზოგადოების ფსიქოანალიზის მაგვარი ტერმინი რო გამოვიყენოთ, საზოგადოების სოციოანალიზ, დავინახავთ, რომ ამ იდეებით, რომელიც თავის დროზე კლასობრივი ინტერესებით წარმოიშვა, ერთნაირად ფრუსტრირებული და მოტყუებულია როგორც მდიდარი, ასევე ღარიბი. მარქსი უბრალოდ არის ის ადამიანი, რომელიც ორივე სოციალურ კლასს, მდიდრებსაც და ღარიბებსაც, საკუთარ ტრაგედიას აცნობიერებინებს და აჩვენებს, თუ საიდან გაჩნდა რელიგია როგორც ფენომენი, საიდან გაჩნდა იდეოლოგია როგორც
ყალბი ცნობიერება. Და ესეთი ედგვარი ვულგარული წაკითხვა მარქსიზმისა არის სწორედ ასე პირდაპირ და უშუალოდ გადატანა მარქსის იდეების რეალობაზე, ისე რომ არ გავითვალისწინოთ ის ასე ვთქვათ შვალედური მსჯელობები, რომელსაც მარქსი მიმართა, როცა გვესაუბრება ან რელიგიაზე, ან დაუშვათ კულტურულ ფენომენებზე, ქნებავთ ოჯახზე, ან ქნებავთ დაუშვათ იდეების და იდეოლოგიების წარმოშობაზე. ახლა რაც შეეხება ვებერს. ვებერი აი სწორედ ამ ვულგარულ მარქსიზმს დაუპირისპირდა. არსებობს ძალიან საინტერესო ცნობები ვებერის დისკუსიები მის მოწინააღმდეგეებთან. ის მარქს მიიჩნევდა ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო მოაზროვნედ მისი ეპოქის, თუმცა მის იდეებს არ იზიარებდა. ჩვენ ამას ყველაფერს ნახავთ ჩვენს სალექციო კურსში. Ის უბრალოდ აკრიტიკებდა იმ ვულგარულ მარქსიზმში, რაც არის საინტერესო, ეს არის სრული სარგებლიანობის თეორია, რომლის თანახმადაც ეკონომიკურ განვითარებას ინდივიდუალური მოქმედების უტილიტარული გათვლა უდევს საფუძვლად. ანუ ადამიანების მიერ საკუთარი მოქმედებების უპირატესად ეკონომიკური სარგებლიანობის თვალსაზრისით განგარიშება წარმოშობს გარკვეულ სოციალურ წესრიგს. ეს უხილავი ხელის თეორია. ვებერი ამ უხილავი ხელის თეორიასაც დაუპირისპირდა, ერთი მხრივ ის დაუპირისპირდა ვულგარულ მარქსის, რომელიც ამბობდა, რომ ადამიანები მთლიანად ეკონომიკური ცხოვრებით არიან დეტერმინირებული და მათი აზროვნებაც ამით არის დეტერმინირებული, და მეორე ის, რომ არსებობს ეკონომიკაში ერთგვარი უხილავი ხელი, რომ საზოგადოებას ეს უხილავი ხელი მართავს, და ასე ვთქვათ, ამ იდეასაც, ესე იგი, ეს იდეას ვებერმა არ გაიზიარა. აქ უნდა ვთქვათ, ვებერის ამოსავალი წერტილი არის ამის რელიგიის სოციოლოგიაში და ახლა ვიპოვე შესაბამის ციტატას. კონფესიური თვალსაზრისი არაერთგვაროვანი ქვეყნის პროფესიული სტატისტიკისათვის თვალის ერთი გადავლება აშკარა კანონზომიერებით ნათელს ხდის მოვლენას, რომელიც კათოლიკურ პრესასა და ლიტერატურაში, აგრეთვე გერმანელ კათოლიკეთა თავკლუბებზე არაერთგზის განხილულა გაცხოველებულად. საქმე ეხება კაპიტალის მფლობელობისა და მეწარმეობის, ასევე მშრომელთა მაღალგანსწავლული ფენების, განსაკუთრებით თანამედროვე მეწარმეობის ტექნიკური თვალსაზრისით მაღალ დონეზე განვითარებული პერსონალის უპირატესად პროტესტანტულ ხასიათს. ეკონომიკურ საქმიანობაში მონაწილეობა წინაპირობად გულისხმობს ნაწილობრივ კაპიტალის მფლობელობას, ნაწილობრივ ძვირადღირებულ აღზრდას, ნაწილობრივ და უპირატესად კი ორივეს ერთად. ამ ციტატაში მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო მეწარმეობის ტექნიკური თვალსაზრისით მაღალ დონეზე განვითარებული პერსონალის უპირატესად პროტესტანტულ ხასიათს. Მე ახლა არ განვავრცობ ამ ციტატას, უბრალოდ აქ დავიმახსოვროთ ერთი რამ, რომ ვებერი თავის კვლევას იწყებს სტატისტიკაზე დამყარებით, სტატისტიკაზე დაკვირვებით. ის დააკვირდა სტატისტიკას, სადაც აღწერილი იყო დაუშვათ აღსარებლობის მიხედვით ადამიანები რა კაპიტალს ფლობდნენ და რა პოზიცია ეკავათ მათ წარმოებაში, და მან ის მივიდა იმ დასკვნამდე, ამ სტატისტიკა ამას უკვე აშკარად ააშკარავდა ერთ რეალობას, რომ პროტესტანტები ბევრად პროფესიული თვალსაზრისით, ესე იგი, წინ არიან, ისინი ყოველთვის ცდილობენ საკუთარი სტატუსკოს შეცვლას, მაშინ როცა კათოლიკე მორწმუნეები ან კათოლიკე ეკლესიის წევრები, მუშები, რომლებიც ამ ეკლესიას განეკუთვნებიან ადამიანები ზოგადად, უფრო ფიქრობენ სტატუსკოს შენარჩუნებაზე. და ვებერმა დასვა კითხვა, რატომ არის ეს და რა უდევს ამას ყველაფერს საფუძვლად. შესაბამისად, ესე იგი, როგორც გითხარით, ვებერის ამოსავალ წერტილს წარმოადგენს სტატისტიკური მონაცემი, რომლის თანახმადაც ციტატა გვეუბნება, რომ ბევრ ევროპულ ქვეყანაში პროტესტანტები ბევრად მობილურები და ეკონომიკურად წარმატებულები არიან, ვიდრე კათოლიკეები. პროტესტანტები საშუალოდ მეტ კაპიტალს ფლობენ,
მრეწველობაში კათოლიკებთან შედარებით წამყვანი პოზიციები უკავიათ და შრომას ბევრად მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ. ვებერი წერს, აი ეს ციტატა სწორედ აი ეს არის, აი ეს კონფესიური თვალსაზრისით არაერთგვაროვანი ქვეყანა. იქ სადაც პროტესტანტები და კათოლიკებს ერთად უწევთ, ესე იგი ცხოვრება, აი აქ არის სწორედ ერთგვარი შეუსაბამობა, რატომღაც პროტესტანტებს უფრო წამყვანი პოზიცია უჭირავთ, ვიდრე დაუშვათ კათოლიკებს. დაინტერესდა ვებერი ამ მონაცემებით და დასვა კითხვა, რა არის ამ განსხვავების მიზეზი. ახლა ზოგადად, რომ სანამ გადავიდოდეთ ვებერის კონცეფციის უშუალო განხილვაზე, მე მინდა შევეხო შრომისადმი დამოკიდებულება სხვადასხვა ეპოქებსა და სხვადასხვა კულტურებში. ძველ საბერძნეთში ადამიანის ეკონომიკურ საქმიანობას და შრომას კათოლიკურ ევროპასთან შედარებით კიდევ უფრო ნაკლები მნიშვნელობა ენიჭებოდა. შეიძლება ითქვას, რომ ბერძნებს ერთგვარად ზულდათ შრომა, მხოლოდ ახალი დროის დასაწყისში ევროპაში ფორმირებას იწყებს ბერძნული სამყაროსაგან სრულებით განსხვავებული შრომისადმი დამოკიდებულება, ერთგვარი ეთოსი, გნებავთ ეთიკა, რომლის არსი ასე შეიძლება გადმოცეთ. ადამიანის მიერ დაგროვილი სიმდიდრე კი არ უნდა გაიფლანგოს, არამედ ის კიდევ უფრო მეტად უნდა გაფართოვდეს. სიმდიდრე კიდევ უფრო მეტი ქონების დასაგროვებლად უნდა გამოვიყენოთ. და ვებერი დაინტერესდა, ვებერი იმისაც, რომ აკეთოს პასუხი გაეცა, მან მიმართა დასავლური კაპიტალიზმის ანდრეულ შემთხვევას. ის ფიქრობდა, რომ მან აღმოაჩინა დასავლური კაპიტალიზმისათვის ტიპური ორიენტირები, რომელთაც კაპიტალიზმის სულისკვეთება, გაისტდეს კაპიტალიზმუს, გაისტს კი ჩვენ თარგმნით როგორც გონს, ანუ ადამიანის ადამიანის ინტელექტის რაციონალურ ნაწილს, იმიტომ არსებობს ემოციური ინტელექტი, აქ ემოციას არ გულისხმობთ, მაგრამ გაისტის ამ შემთხვევაში სულისკვეთება თარგმნა მეჩნია, რომ სწორია, იმიტომ რომ ის აჩვენებს თუ რა განწყობა, სულისკვეთება აქვს აი ამ დასავლურ კაპიტალიზმს. ვებერს ხედულობაში აქვს არა ხარბი კაპიტალიზმი, რომელიც საკუთარი სიმდიდრის საჯაროდ გამოფენაზეა ორიენტირებული, არამედ დასავლური კაპიტალიზმი მისი ასკეტური თვისებებით. ახლა რას ნიშნავს ეს ხარბი კაპიტალიზმი? სიმდიდრისაკენ ტოლვა, ვებერი ამას ამბობს თავის ტექსტებში, რომელიც აკითხვა ჩვენ მოგვიწევს ამ ნაწერებში, რელიგიის ჩეულ ნაწერებში, რელიგიის სოციოლოგიაში. აქ ვებერი ამბობს, რომ სიმდიდრისაკენ ტოლვა ყველა ადამიანისთვის შეიძლება თანაბრად იყოს დამახასიათებელი. მაგალითად, ყაჩაღებსაც ისევე სურთ სიმდიდრის მოპოვება, როგორც რიგით ჩვეულებრივ ყოველდღიურ მშვიდობიან პირობებში მყოფ მშვიდობიან ადამიანებს. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ერთნი სიმდიდრეს მოიპოვებენ ძალადობით და მეორენი სიმდიდრეს მოიპოვებენ გარკვეული შრომით. აქ კარგი იქნებოდა ჩვენ შევხებოდით ვებერის მოქმედების კონცეფციას, თუმცა ახლა ამას არ გავაკეთეთ, შემდგომ ეტაპზე ამას აუცილებლად მივმართავთ. თუმცა შეიძლება თქვენი სხვა სალექციო კურსებიდან ვებერის ეს კონცეფცია ცნობილია. საქმე ეხება მოქმედების 4 ტიპს ვებერთან: მიზან რაციონალურ მოქმედებას, ღირებულებით რაციონალურ მოქმედებას, ტრადიციულ მოქმედებას და აფექტურ მოქმედებას. ახლა ამას არ განვიხილავთ, მაგრამ ვებერი საუბრობს, ვებერს ხედულობაში არა აქვს როცა ლაპარაკოს კაპიტალიზმზე, ანუ ხარბი კაპიტალიზმი, ანუ შიშველი ვნება სიმდრის მოპოვებისაკენ. და ვებერი ასკეტურ ხასიათს აი ამ დასავლური კაპიტალიზმისა, რაციონალური კაპიტალიზმისა, აი ამ ასკეტურ ხასიათს აქცევს დიდ ყურადღებას.
ეს ასკეტური თვისება ვებერის აზრით მდგომარეობს იმაში, დასავლური კაპიტალიზმის ასკეტური თვისება მდგომარეობს იმაში, რომ ასკეტური კაპიტალიზმი მოგების მიღებას, ფულით მოგებას თვითმიზნად სახავს და სიამოვნების მიღების ფუჭი ამოცანის გადაჭრის საშუალებად არ განიხილავს. Თუ გახსოვთ, შეიძლება მოსმენელი გაქვთ სხვადასხვა დაწესებულებებში, ძირითადად რესტორნებში, სიმღერა, რომელსაც ცნობილი ქართველი მომღერალი ასრულებს, „ქეიფს ვიწყებ დილიდან, ვიქირავებ დილიჟანსში, ქშევაბამ ლომებს ფარა აშლეს“ და ასე მთელი ეს, ესე იგი, ასე ვთქვათ, კარნავალური სიტუაცია აღწერილი, როცა განმოცემული ადამიანის განწყობა, რომ ის რაც მას აქვს და რაც მან დღეს იშოვა, დღესვე უნდა დახარჯოს, დღესვე უნდა გაერთოს ამით და არა აქვს არანაირი მნიშვნელობა ხვალ როგორ შეიძლება საქმე წაუვიდეს. ესე იგი, ერთგვარად სიამოვნებაზე ორიენტირებული და ასკნებავთ გართობაზე ორიენტირებული ეკონომიკა. ხო? შეიძლება ასეთი ეკონომიკაც წარმოვიდგინოთ. ბევრ ჩვენს ნაცნობს შეიძლება ქონდეს ასეთი ან მეგობარს წარმოდგენა სამყაროზე, ეკონომიკურ ცხოვრებაზე. ხო? მაგრამ ის, რომ ფული განიხილოს არა როგორც სიამოვნების მიღების საშუალება, არამედ უპირველეს ყოვლისა ფული წარმოადგენდეს ფულით ფულის მოგების საშუალებას და ეს პრინციპი ფულით ფულის მოგება დაისახოს თვითმიზნად, ეს მხოლოდ დასავლური კაპიტალიზმისათვის არის დამახასიათებელი. სიმდიდრის დაგროვება და კაპიტალის ახალი წყაროს გახსნა ასკეტური კაპიტალიზმის წარმოადგენს არსებით პროფესიულ ვალდებულებას. ამ ვალდებულების შესასრულებლად კაპიტალიზმის სულისკვეთება მიმართავს არამარტო აქტიურ, არამედ რაციონალურ მოქმედებას. ორმაგი ბუღალტრული აღრიცხვა მაგალითად. საბუღალტრო საქმე ემსახურება იმას, რომ ეკონომიკური გაცვლა, გამოთვლა, გაანგარიშებადი და გახდეს და მისი ბედი დაკავშირებული იქნება ყოველთვის რაღაც ტიპის დაგეგმასთან. და ამასთან დაკავშირებით ვებერი ასევე საუბრობს ეკონომიკურ რაციონალიზმზე. ზოგადად შემიძლია გითხრათ ის, რომ ვებერი საერთოდ დასავლური ცივილიზაციის არსებით ნიშნად რაციონალიზმს მიიჩნევს და დასავლური კაპიტალიზმი, რომელსაც ის წარმოგვიდგენს თავის ნაშრომში, არის ძირითადად რაციონალური კაპიტალიზმი. ხო, ნახეთ, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს შეგნება სადღაც ჩამოყალიბდა, გაჩნდა ეს შეგნება. შეგნება იმისა, რომ კაპიტალიზმი, შეგნება იმისა, რომ ფული უნდა მოიტანოს და ფული არ არის გართობისთვის შექმნილი რამ, ფულით ფული უნდა გაკეთდეს, სხვანაირად რო ვთქვათ, და კაპიტალი უნდა დაგროვდეს და ფული არ უნდა ემსახურებოდეს ადამიანის სიამოვნებას. ეს არის ასკეტიზმის მთავარი ნიშანი, ხო? მაგრამ ვისი შვილია ეს სულისკვეთება? საიდან მოდის? საიდან გაჩნდა ეს წარმოდგენა ეკონომიკურ ცხოვრებაზე? ეს არის ის მთავარი კითხვა, რომელსაც ვებერი თავის კონცეფციაში პასუხობს. ახლა შევისვენოთ და ჩვენი შემდგომი ლექცია გავაგრძელოთ კითხვით: ვისი შვილია ეს სულისკვეთება? საიდან გაჩნდა დასავლური კაპიტალიზმის რაციონალური მიდგომა და რაციონალური ეკონომიკა, წარმოდგენა რაციონალურ ეკონომიკაზე?